მოგესალმებით, ეს გადაცემა ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტის საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. მიმდინარე კვირის თემებსა და ჰეშთეგებს გაგაცნობთ ჩვენ ივანე ბაკურაძე და მარიამ ტაკიცე. გამარჯობა, სანამ უშუალოდ თემების მიმოხილვაზე გადავალთ, გეტყვით, რომ დღეს სტრასბურგის სასამართლომ ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება გამოიტანა. კონკრეტულად კი სტრასბურგის სასამართლო დაეთანხმა საქართველოს მოთხოვნას, რომ რუსეთმა 2008 წლის აგვისტოს ომის დროს ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის არაერთი მუხლი დაარღვია. ამ გადაწყვეტილებას ულოცავთ საქართველოს თითოეულ მოქალაქეს, თუ აქამდე ვინმესთვის ჯერ კიდევ პასუხგაუცემელი კითხვები იმედია, ახლა ეს კითხვებიც მოიხსნება. დაუბრუნდეთ ჩვენ გადაცემას. დღეს კვლავ მოგიყვებით საზოგადოების სხვადასხვა თემის წინაშე არსებული გამოწვევებისა და საჭიროებების შესახებ. წარმოგიდგენთ ვიდეოებს რელიგიური იდენტობის, ბავშვთა სიხარებისა და სოლიდარობის შესახებ. გამოვეხმაურებით ასევე სახალხო დამცველის განცხადებას ციხეებში კრიმინალური სუბკულტურის არსებობის შესახებ. ჩვენი Skype სტუმარი ამ თემაზე საბა ბრაჭველი იქნება. აქვე შეგახსენებთ, რომ გადაცემის Facebook გვერდზე შეგიძლიათ მოგწეროთ ის თემები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ველით თქვენგან გამოხმაურებას, ახლა კი დავუბრუნდეთ დღევანდელ ჰეშტეგებს. კეთილი, დავიწყეთ. 12 იანვარს სოფელ ბუკნარში ადგილობრივ მუსლიმებსა და მართლმადიდებლებს შორის რელიგიური დაპირისპირება დაიწყო, რომელიც რამდენიმე დღეს გაგრძელდა და საბოლოოდ მოლაპარაკებითა და შერიგებით დასრულდა. საყურადღებოა ის ფაქტი, რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში ეს არ ყოფილა რელიგიური ნიშნით დაპირისპირების ერთადერთი შემთხვევა. უფლებადამცველები მუსლიმების დევნისა და დისკრიმინაციის სხვა ეპიზოდებსაც იხსენებენ. რელიგიური იდენტობის პოლიტიკის შესახებ ანთროპოლოგ რუსლან ბარამიძეს ვესაუბრეთ. თემის შესახებ უფრო მეტ დეტალს მოვისმენთ ინტერვიუში. მოგესალმებით, სოფელ ბუკნარში განვითარებულმა მოვლენებმა კიდევ ერთხელ დაგვაფიქრა იმაზე, არის თუ არა საქართველო სხვადასხვა რელიგიური ჯგუფისთვის მშვიდობიანი თანაარსებობის ადგილი. ჩვენ სტუმარი იქნება ანთროპოლოგი რუსლან ბარამიძე. მისი კვლევითი და სამეცნიერო საქმიანობა უშუალოდ უკავშირდება ჩვენი მსჯელობის საგანს. რუსლან, შეგვიძლია დავიწყოთ ერთ-ერთი ყველაზე ნათელი და ცხადი მოცემულობით, საქართველოს კონსტიტუციით და კონკრეტული მუხლით, რომელიც ყოველი ადამიანის რწმენის, აღმსარებლობის და სინდისის თავისუფლებას უზრუნველყოფს და ეს არის ჩვენი გარანტი, ასე ვთქვათ, ჩვენი მოქალაქეების. თუმცა ბოლო წლების განმავლობაში არაერთი შემთხვევა ვიხილეთ საქართველოს სხვადასხვა კუთხეში სხვადასხვა დროს, როდესაც მუსლიმთა დისკრიმინაცია და დევნა გამოიკვეთა. რა საერთო სურათს, რა ურთიერთმიმართებას ხედავთ ამ ინდივიდუალურ ეპიზოდებს შორის? აქ საჭირო არის რამდენიმე მომენტი დავაზუსტოთ. პირველი, ის თუ როგორია თანამშრომლობა მუსლიმი თემის სახელმწიფოსთან. სიტყვა თანამშრომლობა ამ შემთხვევაში შეგნებულად გამოიყენა, იმიტომ რომ მოგიხსენებათ 2010 წლამდე ფაქტიურად სამართლებრივი სტატუსი მუსლიმი თემის წარმომადგენლებს ამ შემთხვევაში გულისხმობ ორგანიზებულ ჯგუფს, რომელიც იქნებოდა წარმომადგენელი სამოფთო სახით ან რაიმე ორგანიზაციის სახით, არ ქონიათ. და ისინი ერთგვარად ხილული და უხილავები იყვნენ ერთდროულად სახელმწიფოსათვის. ეს პროცესი იწვება 2010 წლიდან და საინტერესო არის ის, რომ ზუსტად 2010 წლიდანვე ასევე იწყება სხვადასხვა ხასიათის თუ შინაარსის დაპირისპირებები, ინციდენტები თუ რაღაც ფაქტები ჩდება მუსლიმთემთან დაკავშირებით. ამის შემდეგ, როცა საშუალება მიეცა ჯგუფის წარმომადგენლებს ან ლიდერებს სამართლებრივი საკითხების მოგვარებასთან დაკავშირებით, გარკვეულწილად ერთი ნაწილი სხვათა შორის ეხება ზუსტად სამართლებრივ საკითხებს, მაგალითად სასულიერო სასწავლებლების ფუნქციონირების სპეციფიკას და ამასთან დაკავშირებული მომხდარი ცალკეული ინციდენტი. მეორე მომენტია, რომელიც ეხება ვთქვათ სამლოცველოებს, რომელიც ეხება მეჩეთებს ან სხვადასხვა სალოცავ ადგილებს. ეს საკითხიც საკმაოდ ხანგრძლივი ისტორიაა პრინციპში, იმიტომ რომ მათი დაბრუნების ან ხელახლა გამოყენების ფაქტებს ჩვენ საბჭოთა კავშირის ბოლო პერიოდიდან ვხედავთ, სადღაც 90-იანი წლების ბოლოსკენ. და ძალიან ბევრი შენობა, რომელსაც შენობად იყენებდნენ ან იყენებდნენ თქვათ მაღაზიად, ან შეიძლება გამოყენებული ყოფილიყო საწყობად ან ადმინისტრაციულ შენობად, ნელ-ნელა მუსლიმი თემი მიმართავდა ადგილობრივ
ან უფრო მაღალი რანგის ხელმძღვანელობას და შესაბამის შეთანხმების საფუძველზე გადაეცემოდა მუსლიმთებს. ვიმეორებ ამ ასობაში რაიმე სამართლებრივი რეგულაცია ჯერ კიდევ არ არსებობდა, თუმცა ეს ხშირად ატარებდა რაღაც შეთანხმების პრინციპს, რომლის მიხედვითაც ორივე მხარე ერთმანეთს გარკვეულწილად აღიარებდა. ხშირად იდენტიფიცირება უპირობოდ ხდება როგორც ქართველის და ქრისტიანის ამ ურთიერთმიმართებით. დღესდღეობით რა შეიძლება ამყარებდეს და რა შეიძლება ისევ და ისევ აწარმოებდეს მსგავს მოცემულობას, იმიტომ რომ ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებით ბევრი ახალგაზრდა და არა მხოლოდ ახალგაზრდა, მუსლიმი ახალგაზრდა იწყებს ღიად იმის შესახებ საუბარს, რომ არის ქართველი, არის მუსლიმი და ერთ-ერთი კვლევის სათაურიც შეიძლება გავიხსენოთ: მე არ ვარ თათარი, მე ვარ ქართველი მუსლიმი. ერთმანეთისგან განსხვავდება ისტორია და მეხსიერება. ინდივიდუალური მეხსიერება ერთია და ის მეხსიერება, რომელიც შემდგომში, ასე ვთქვათ, კონსტრუირდება გარკვეული ინსტრუმენტების მეშვეობით, როგორც არის მაგალითად სახელმძღვანელოების ან ოფიციალური ისტორიის დაწერა, ეს მეორე საკითხია. ეს თემატიკა ხანდახან ერთმანეთთან ვერ მოდის თანხმედრაში და ერთ-ერთი თავისებურება მეხსიერების ისტორიის კონსტრუირებისა მდგომარეობს იმაში, რომ ნაციონალურ განსაკუთრებით ნაციონალურ კონტექსტში, როცა სახელმწიფოს ჩამოყალიბებაზე და ერის ფორმირებაზე მიდის საუბარი, რამდენიმე ელემენტთან ერთად დამახასიათებელი არის ორი კომპონენტის გამოყენება. ეს არის ჰეროიზაცია, როცა საკუთარი წარსულის რაღაც საგმირო საკითხების მოშველიება ხდება და ან ისეთი, რომელიც ამაყვა და ამზე ხდება ერის კონსტრუირება და ამზე აქცენტირების გაკეთება. და მეორე მთავარი თემა პარალელური, ამის პარალელური არის ის, რომ ეს არის დაჩაგრულობისა და მუდმივი რაღაც ტანჯვის საკითხის აქცენტირება. ჩვენი გმირები ძირითადად წარმოჩენილი არიან ისეთ ადამიანებად, რომლებიც იყვნენ არამარტო ხალხის, არამედ მათ შორის ეკლესიის ან სარწმუნოების დამცველნი, ხოლო ჩვენი მტრები, რასთანაც ჩვენი ტრაგიკული, ასე ვთქვათ, ისტორიული ხაზი უკავშირდება, ყოველთვის თუ არა უმეტესწილად იყვნენ არაქრისტიანები და ძირითადად მუსლიმები. ეს ორი ხაზი, როცა ჩვენს ისტორიაში არის დომინირებული და ეს ხაზი დომინაციას ასე ვთქვათ დომინირებდა საზოგადოებრივი აზრის ჩამოყალიბებაზე წლების განმავლობაში, გასაგებია, რომ ძალიან ბევრ თაობაში მსგავსი შეხედულებები ძალიან, ასე ვთქვათ, მტკიცედ არის გამჯდარი და ცალკეულ საკითხთან დაკავშირებით მსჯელობები და დისკუსიები ჯერ კიდევ არც კი არის დაწყებული. როგორც ჩანს, ერთი მიზეზი ამაშიც უნდა ვეძებოთ, ანუ მეხსიერების იმ სპეციფიკაში, რომელიც წლების განმავლობაში ჩამოყალიბდა და რომელსაც გავლენა იმაზე მოახდინა, რომ რაღაც რაოდენობა ადამიანებს შეხედულებაში აი ეს ორი მთავარი პარადიგმა ისე აქვს შეერთებული და შერწყმული, რომელშიც ქართველის მოაზრება ხდება მხოლოდ იმ ჩარჩოებში, რაც ამ ჩარჩოებმა მიუთითა. სახელმწიფოს უნდა კონდეს თავისი პოზიცია, რომელიც უნდა ემყარებოდეს იმ არსებულ კანონმდებლობას და როგორც თქვენ დაიწყეთ თქვენი საუბარი კონსტიტუციურ ნორმებს, ასევე საზოგადოების წარმომადგენლებს უნდა ქონდეთ გააზრებული, ვინ ვართ ჩვენ და ამ ვინ ვართ ჩვენ შეგულისხმოს მათ შორის თანაცხოვრებას. რა როლი ეკისრება ამ დროს საგანმანათლებლო სივრცეებს? აი რომ უფრო ხშირად დღეს სახელმძღვანელოები იქნება ეს ლიტერატურის თუ ისტორიულის თუ სხვა მიმართულების, შეიძლება მხოლოდ გარკვეული ნაწილი იყოს წარმოჩენილი ამ სახელმძღვანელოებში, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მასშტაბებლების დამოკიდებულება კონკრეტული თემების მიმართ და როგორ გადასცეს, ასე ვთქვათ, მოსწავლეებს ამ თემებს შემდგომში. მრავალფეროვანი საქართველოს სახელმძღვანელოებში ხშირად არ არის წარმოდგენილი. სახელმძღვანელოები მაინც ერთხაზოვანი არის და იგივე ეთნიკური სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლები, რომლებიც აქტიურად იყვნენ წარმოდგენილი ისტორიის სხვადასხვა პერიოდში, ასევე ნაკლებად არიან წარმოდგენილები, ან მათი ეთნიკურობა არ არის, ასე ვთქვათ, იდენტიფიცირებული ამ სახელმძღვანელოებში. სახელმძღვანელოებში შეიძლება გვენახა, კონკრეტულ სახელმძღვანელოებში თურქი ან ოსმალო ან სხვა პოლიტიკური ერთეულის წარმომადგენელი შეიძლება მოხსენებული ყოფილიყო როგორც ბარბაროსი. შესაბამისი შინაარსობრივი დატვირთვით, ხო? ეს ერთ-ერთი კომპონენტი არის. უნივერსიტეტის დონეზე უნდა დაიყოს დაწყებული მსგავსი ტიპის მსჯელობა და დისკუსიები და უნივერსიტეტი ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი უნდა იყოს ამ შემთხვევაში კონკრეტულ უნივერსიტეტს არ გულისხმობ, არამედ როგორც ინსტიტუციას. იმიტომ რომ ეს არის უმაღლესი სასწავლო დაწესებულება, რომელიც ამზადებს და სხვადასხვა მიმართულების სპეციალისტებს და გარდა ამისა არის აკადემიური დისკუსიის და კომუნიკაციის მთავარი ცენტრი უნდა იყოს. შესაბამისად უნივერსიტეტს რა თქმა უნდა მაღალი ვთქვათ მნიშვნელობა აქვს იმ თვალსაზრისით თუ რა მოხდება. მით უმეტეს იმ შემთხვევაში თუ უნივერსიტეტები ამზადებს შესაბამისი მიმართულების პედაგოგებს. უფრო მეტი მშენებლობა და დისკუსია უნდა იყოს არა მარტო აკადემიურ სფეროებში და ვთქვათ არასამთავროების მონაწილეობით, არამედ უფრო მარტივად სკოლების დონეზე, როცა მოსწავლეებს უნდა მიეცეთ საშუალება თვითონ დაინახონ რა სპეციფიკასთან აქვთ საქმე. ეს სპეციფიკა არის
არის ერთეული შემთხვევები და სპეციფიკა არ არის რაღაც უხილავიან დამალული. ხშირად ეს მათ ირგვლივ ტრიალებს და თუ მათ ეძლევათ საშუალება, მქონია ასე ვთქვათ გამოცდილებით ჩემს კვლევის პროცესში, როცა ისეთ მოსწავლეებთანაც მიმუშავია, რომლებიც რომელსაც ჰქონდათ ბედნიერება, ეს მე არ ვაფასებ ეს მათი პოზიცია, როცა ისინი აღნიშნავდნენ, რომ ისინი სხვადასხვა ჯგუფის წარმომადგენლებთან კომუნიკაციაში იყვნენ და მათ გაუფართოვდათ ერთგვარ თვალთახედვა იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ არიან ის ადამიანები, ვისთანაც ერთად ისინი ცხოვრობენ. გავრცელებული შეხედულება, ასევე ისლამის დაკავშირება არის აგრესიასთან, ომთან და ასევე სახელმწიფოც ხშირად ისლამის მიმდევრებს უსაფრთხოების ჭრილში განიხილავს. ამ მიმართულებას კონკრეტულად თქვენი დაკვირვებით სად აქვს, ასე ვთქვათ, საფუძვლები, წინაპირობა და დღეს როგორია შეხედულება ხომ არ შეცვლა ამგვარი დამოკიდებულება? რამდენიმე წლის წინ, ეს ალბათ შეიძლება ხა წელი ზუსტად შემისოს, დაახლოებით 10 წლის წინ, ასე ვთქვათ, ფარგლებში ზუსტად ეს კითხვა დაუსვით ჩემ თავს, დაახლოებით რის პროდუცირებას ახდენს მედია, ანუ რას გადაცემს ისლამთან დაკავშირებით, და შევეცადე ყველა იმ გასული სიუჟეტების დაფიქსირება მომეხდინა, რომელიც ეხებოდა ისლამს. აღმოჩნდა, რომ 99% ეხებოდა იმას, რომ ისლამი და მუსლიმები იყვნენ წარმოდგენილები რაღაც ალ-ქაიდასთან დაკავშირებით, ან ავღანეთში სპეცოპერაცია იყო, ან სხვადასხვა ადგილებზე მომხდარი სპეცოპერაციები, და 1% ღონისძიებები ეხებოდა იმას, რომ კონკრეტულ მუსლიმურ დღესასწაულთან დაკავშირებით, მაგალითად აზერბაიჯანულ თემში ჩავიდოდა პრეზიდენტი ან პრემიერ-მინისტრი და მიულოცავდა. ეს იმ მომენტში ჩემთვის ყველაზე უფრო ესეთი თვალსაჩინო მაგალითი იყო იმისა, თუ როგორ ხდებოდა ამ საკითხის სპეციფიკის გადაადგილება ერთი მიმართულებიდან მეორე მიმართულებით. რადგან ამის უკან გასაგებია, რომ მედიას ამ შემთხვევაში ძალიან დიდ როლს თამაშობს, და დღესაც უნდა ვთქვათ, რომ მედიაში მიუხედავად იმისა, რომ შეიცვალა აქცენტები და ხშირად არის მრავალფეროვნებაზე საუბარი და მსგავსი ტიპის საკითხებს უფრო სხვაგვარად უდგებიან, მაინც მედიაში დომინირებს ხშირ შემთხვევაში იდენტიფიცირება და ისეთი ტერმინების გამოყენება, რომელიც შეიძლება ადამიანთან საუბრის პროცესში მისი იდენტიფიცირება ხდებოდეს არა მისი მოქალაქეობით, არამედ მისი ეთნიკური ნიშნით ან რელიგიური ნიშნით. მსგავსი ტიპის აქცენტები კეთდება არა მარტო მედიაში, არამედ თითქმის ყველა სფეროში, როცა საუბრის პროცესში და წამოცდენებით, რომელიც ამ მიმართულებით არის, რომელსაც შეიძლება იყოს პოლიტიკოსების მხრიდან ან საზოგადო მოღვაწეების მხრიდან, აკადემიურ პერსონალის მხრიდან, მსგავსი ნარს უკავშირდება. და შესაბამისად, როცა მუსლიმებზე ვსაუბრობთ, რაც უფრო მეტი თემატიკა განხილვისა ეხება იმას, რომ მუსლიმები კავშირში არიან დაეშთან, ან მუსლიმები კავშირში არიან რაღაც ტერორისტულ აქტებთან, თავისთავად საზოგადოებრივი აზრის ფორმირება ხდება. პარალელურად, როცა მოიმატებს ან იმატებდა ისეთი ტიპის ღონისძიებები ან ისეთი ტიპის სიუჟეტები, სადაც საუბარი იყო რაღაც კულტურული მემკვიდრეობის სპეციფიკაზე, ან საუბარი იყო რაღაც სამზარეულოზე, რომელსაც არა რელიგიური ან ეთნიკური ნიშანი მიეცა, არამედ ამ მსგავსი იდენტიფიცირება შეიძლება მაყურებელს დამოუკიდებლად მიეცა ყოველგვარი მითითების გარეშე, უფრო მარტივად და უფრო ნიველირება ხდებოდა რაღაც კუთხეებისა. თუ კი გავიხსენებთ, მაგალითად მე-19 საუკუნეში ძირითადად საზოგადო ცნობილ საზოგადო მოღვაწეებს რა სახის დამოკიდებულება ჰქონდათ მუსლიმი მოქალაქეების მიმართ, და ეს ხშირად ჩანდა სხვადასხვა გამოშვებაში, გაზეთებში, მათ პუბლიცისტურ წერილებში, იყო უფრო მეტად თანასწორობის პრინციპზე აგებული. არ უნდა მოახდინოთ წარსულის რაღაც რომანტიზება იმ თვალსაზრისით, ჩვენ წარსულში რაღაც უკეთესად ჰქონდა, წარსულში დაწყებული იყო ეს პროცესი, რომელიც სამწუხაროდ შეწყდა და ცოტა განსხვავებული ხასიათი მიიღო ამის შემდეგ, და ჩვენ ახლა ვცდილობთ ამ წარსულის აქცენტირებას, მაგრამ ამ აქცენტირების დროს და მასზე საუბრის დროს ხანდახან ჩემი აზრით, რატომაც სკეპტიკურად უდგები ამას, ზედმეტი აქცენტების გაკეთება ხდება. მიუხედავად იმისა, რომ ინციდენტები ხდება, ერთგვარი პროგრესი მაინც გვაქვს. ზოგიერთი ინციდენტთან დაკავშირებით დაპირისპირებული მხარეები აღიარებენ მეორე მხარეს როგორც მხარეს. ასეთი საკითხის დასმაც კი არ ხდებოდა ერთხელ. ანუ მხარეს აღიარებაც კი არ ხდებოდა. აქ გავიხსენოთ კიდევ ერთხელ ის, რომ მუსლიმების სამართლებრივი სტატუსი არ ჰქონდა, თქვათ, სამუფტოს, რომელსაც შეეძლო სახელმწიფოსთან კომუნიკაცია შესულიყო ისეთ მარტივთან საკითხთან დაკავშირებით, როგორც არის მეჩეთების გადმოცემა, შენახვა ან რემონტი, ან უფრო მარტივი ელექტროენერგიის გადასახადის გადახდა, რომელსაც მოიხმარდა ეს კონკრეტული შენობა, როცა მოცულები მიდიოდნენ იქ და ლოცულობდნენ. ეს საკითხის მოგვარებული არ იყო, ხომ? რაღაც ცვლილებები და პროცესები გვაქვს, მაგრამ აქაც მინდა აღვნიშნო, რომ ეს არ უნდა გავიგოთ როგორც ძალიან პოზიტიური შედეგი. აქაც
ალბათ საინტერესო პარალელი შეიძლება დავინახოთ იმასთან დაკავშირებით, რომ საარჩევნო პრაქტიკები საქართველოში თანდათან იცვლება. და ის, რაც წლების განმავლობაში მიიჩნეოდა რაღაც მიღებულად, რომ მართველი პარტიისათვის ესა თუ ის პოზიცია იყო მუდმივად მის უკან მიმაგრებული და ეს ასე უნდა მომხდარიყო, რაღაც საკითხებთან დაკავშირებით ცვლილება მომხდარიყო. ამ საკითხებზე მსჯელობა და დისკუსია, რაც ეხება თქვა ეთნიკურ მრავალფეროვნებას, მულტიკულტურალიზმს და ასე შემდეგ, საარჩევნო სისტემაში გახდეს უფრო მნიშვნელოვანი ფაქტორი და ამორჩეულმა უფრო მეტი ყურადღება მიაქცია და პოლიტიკოსებმაც ამაზე უფრო მეტი რეფლექსია მოახდინონ, რაც აისახება საბოლოო ჯამში არამარტოდ მუშაობაში, არამედ იმაში თუ რას ლაპარაკობენ და როგორ ლაპარაკობენ. რუსლან, მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისათვის და ამ თემით დაინტერესებისთვის. ინტერვიუს ფარგლებში საუბრობდით თუ რამდენად არის საქართველოს სხვადასხვა რელიგიური ჯგუფისთვის მშვიდობიანი თანაცხოვრების, თანაარსებობის ადგილი. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა მარიამ საინტერესო ინტერვიუსთვის. ჩვენი შემდეგ თემაზე უნდა გადავიდეთ. ყურადღება ბავშვებს, ეს არის ჩვენი შემდეგი ჰეშტეგი. მიუხედავად იმისა, რომ სექტემბრიდან ბავშვთა უფლებრივი მდგომარეობის გასაუმჯობესებლად ბავშვის უფლებათა კოდექსი ამოქმედა, ჩვენს გვერდით კვლავ ცხოვრობენ არასრულწლოვანები, რომელთაც ყოველდღიურად სხვადასხვა სირთულისა და ბარიერის გადალახვა უწევთ. ეს სირთულეები უმეტეს შემთხვევაში მათი ასაკისთვის შეუსაბამოა, საქმე გვაქვს ძიმე შრომასთან, რომელიც დაკავშირებულია როგორც ფიზიკურ, ისე ფსიქიკურ სტრესსა და სიმძიმესთან. ნახოთ ივანე ბაკურაძის თემატური სოციალურ-პოლიტიკური ვლოგი თემაზე ბავშვები საქართველოში. საუბარი ბავშვთა შიმშილობაზე, მე დავაზუსტებდი, ეს არასწორი ტერმინია. ასეთ დეფინიცია არ არსებობს და არც რეალობას არ ასახავს. უფრო სწორი იქნება, რომ ბავშვთა არასრულფასოვან კვებაზე ვისაუბროთ ჩვენ, ეს ნამდვილად პრობლემაა. ალბათ 13 წლის მოზარდი გიგა მამულაშვილი 3 მეტრის სიღრმის თხრილში ჯართის ზებნის დროს რომ ჩავარდა და დაიღუპა, არასრულფასოვანი კვებით იყო უკმაყოფილო. ჯართის ზებნაც ხომ ჰობია და არა გასაჭირი. ბავშვური ცნობის მოყვარეობა შეგვიძლია დავარქვათ. აი ის ცნობის მოყვარეობა, სათამაშოებს რომ შლიდით იმის გაგების სურვილით, როგორ იყო მოწყობილი. გიგას შემთხვევაშიც ალბათ ასე იყო. ბავშვს აინტერესებდა რა და როგორ. ისე სათამაშოები ვახსენეთ და მგონი უხერხულია ცოტა. სიღარების ზღვარს მიღმა მცხოვრები ოჯახის შვილებს სათამაშოები სიზმარში თუ ესიზმებათ. ისიც საახალწლო სიზმარში. სხვა დროს ამის დასიზმებაც ფუფუნებაა. იმ თრილთან გიგა რომ ჩავარდა, ველოსიპედი იპოვეს. გიგას ველოსიპედი. მშობლები იფიქრებდნენ, რომ გიგა სადმე აქვე ახლოსაა. გიგა ახლოს იყო, მაგრამ გარდაცვლილი. ხომ არ გონიათ ბავშვთა შრომა იმას გულისხმობს დედას, მამას, ბებიას, ბაბუას, ეზოს მოულაში ან ჭუჭულების დაბინავებაში რომ ეხმარებოდით? არა. ბავშვთა შრომა აის იძულება კაფე რესტორნებში ბავშვებს ყვავილები რომ შემოაგდ გასაყიდად. ან სანაპიროზე მზის გულზე, უბრალოდ თაკარამზის გულზე ცივ სასმელებს რომ გვთავაზობენ. ან სულაც ის ძიმე შრომას რომ ეწევიან გიგას მსგავსად. ჯარც რომ აგროვებენ, ხან ბოთლებს, ხანაც რამე სხვას და შემდეგ ოჯახში პური რომ მიაქვთ. წინადადებას კარგად დააკვირდით. შეგროვებული ჯართის შემდეგ ოჯახში პური მიაქვთ. ბავშვებს ოჯახში პური მიაქვთ. გაეროს ბავშვთა ფონდის მიერ 2018 წლის ივლისში გამოქვეყნდა კვლევა, რომელიც ქუჩაში მცხოვრები ბავშვების ყოფას და ქუჩაში ყოფნის მოტივებს ასახავს. იმ ძირითად ფაქტორებს შორის, რომლის გამოც ბავშვები იძულებულები არიან საკუთარი დრო და ძალისხმევა არასაბავშვო ცხოვრებისკენ წარმართონ, პირველი სამი ასე გამოიყურება. სიღარიბე და ოჯახის დასახმარებლად ბავშვების ჩართვა სხვადასხვა აქტივობაში, რაც ბავშვთა შრომას იწვევს. მშობლების იძულებითი მიგრაცია და აქედან გამომდინარე ცხოვრების გამოწვევების საარსებო საშუალებების მოპოვებასთან დაკავშირებით. მშობლების გარდაცვალება, დაპატიმრება, ავადმყოფობა და ან მავნე ნივთიერებებზე დამოკიდებულება, რაც მშობლის მიერ ბავშვის მიტოვებას ან უგულებელყოფას და ბავშვის მიერ საკუთარ თავზე ზრუნვის საჭიროებას იწვევს. როგორც ხედავთ, ბავშვები იძულებულები არიან საკუთარი საჭიროებების დასაკმაყოფილებლად თავადვე იშრომონ. გამოიმუშავონ თანხა, რათა შეიძინონ წიგნები, საკვები, სამოსი, კიდევ ბევრი რამის თქმა და ჩვენება შეიძლება იმის შესახებ, თუ როგორ უჭირთ სიღარების ზღვარს მიღვა მყოფ ოჯახებს და იქ მცხოვრებ ბავშვებს. სამწუხარო თუ საბედნიეროდ, ამ რეალობის ამსახველი მასალა ბევრია. ჩანაწერები, წიგნები, ფოტოები, ვიდეოები,
ხო და იქნებ რომელიმეს მაინც ბატონო და ქალბატონო დეპუტატებო. გაეცნოთ, გადააბლოთ თვალი ან მიანდოთ ყური. ისე წესით მოწყალების მთხოვნელი და ჯართის შემგროვებელი ბავშვები ქუჩაში მრავლადაა. აი იმ ქუჩებში, სადაც თქვენ ყოველდღიურად გადაადგილდებით. იქნებ თქვენ ამჩნევთ, იქნებ არ ამჩნევთ და გგონიათ, რომ ეს შრომა ნორმალურია. ფიქრობთ, რომ ბავშვი ერთობა ან პატარა ასაკიდანვე შრომის ყავლის გაგებას ცდილობს. და რა, მერე ოჯახში მცირედი თანხაც თუ შეაქვს. შრომამ შექმნა ადამიანიო ნათქვამია. ბავშვი რა, ადამიანი არა. ხო და უნდა იშრომოს, გაისარჯოს, სიცოცხლე და ბავშვობა მიალიოს. ამ ქუჩას, ამ სოფელს, ამ ქალაქს. კვება აბა თავისით ხომ არ მოვა. უკაცრავად, არასრულფასოვანი კვება. პანდემიის პერიოდში სოლიდარობის, თანაგრძნობისა და ერთმანეთზე ზრუნვის ძალიან ბევრი მაგალითი ვიხილეთ. რიგ შემთხვევებში ეს იყო როგორც ინდივიდუალური, ისე ჯგუფური ძალისხმევა. ჩვენმა შემდეგმა რესპონდენტებმა საქველმოქმედო საქმიანობა ჯერ კიდევ წლების წინ წამოიწყეს. COVID-19-ის გავრცელების შემდეგ კი გაერთიანდნენ და ორგანიზაციაც დააარსეს. ლევან თევაძე და ჯაბა ლომაძე ორგანიზაციის ერთად დამფუძნებლები ინტერვიუში უფრო ვრცლად მოგვიყვებიან საქველმოქმედო კამპანიებისა და სოლიდარობის მნიშვნელობის შესახებ. გამარჯობა. სხვადასხვა კრიზისის ფონზე, როდესაც სახელმწიფო ვერ ასრულებს საკუთარ ფუნდამენტურ ვალდებულებებს, კიდევ ერთხელ გვინდა რომ წარმოვაჩინოთ სოლიდარობაზე დაფუძნებული საზოგადოების მნიშვნელობა. ორგანიზაციის ერთ-ერთი წარმომადგენლები ლევან დევაძე და ჯაბა ლომაძე არიან ჩვენი ინტერვიუს მონაწილეები. საინტერესოა, როგორ და როდის დაიწყო ეს ყველაფერი, საიდან გაჩნდა ის იმპულსი, ის მუხტი, როდესაც გადაწყვიტეთ, რომ ამგვარ საქმიანობაში მოკლედ ჩართულიყავით? ვიწრო სამეგობრო წრეში გაჩნდა იდეა. ასე ვთქვათ, ვაგროვებდით საყოფაცხოვრებო ნივთებს, ტანსაცმელებს, საკვებ პროდუქტებს, ბავშვებისთვის სათამაშოებს, სასკოლო ნივთებს და ვარიგებდით შემდეგ ჩუქნიდით ადამიანებს, ვისაც ეს ყველაფერი ყველაზე მეტად ჭირდებოდა. პირველი მესიჯი წერილი მივიღეთ თბილისიდან. და ადამიანს გაუჩნდა სურვილი, სრულიად უცნობ ადამიანს, ხაზგასმით ვამბობ, რომ ასე ვთქვათ, ჩვენ გაერთიანებას შემოერთებული იყო. თუმცა წუხდა იმის თაობაზე, რომ სიშორის გამო ფიზიკურად ვერ ახერხებდა ჩვენთან ერთად ყოფნას. და გთხოვა, რომ იქნებ ცირე დანაზოგი მაქვს და თანხა დაგირიცხოთო. ასე დაირიცხა ჩვენ ანგარიშზე პირველი თანხა და შემდეგ საბედნიეროდ ბევრმა ადამიანმა გამოთქვა მსგავსი სურვილი და ჩვენი აქტივობებიც ბევრად ეფექტური და სტრაფი გახდა. ლევანის საქმიანობა უფრო დიდი, უფრო ძველია, ასე ვთქვა და ლევანის საქმიანობა გახდა ჩვენთვისაც ინსპირაციის წყარო, რომ დაგვეწყო. შემდგომ უკვე გადავწყვიტეთ გაგვეერთიანებია ჩვენი ძალები. ინტერნეტ საშუალებებით ვიგებდით ადამიანებზე, შემდგომ უკვე წერდნენ, გვეუბნებოდნენ, გთხოვდნენ, ერთმანეთს გვირჩევდნენ და ასე შემდგომ ვცდილობდით, რომ მაქსიმალურად ბევრთან მიგვეწვდინა დახმარების ხელი. აი რა ტიპის რესურსებზე გვაქვს საუბარი? რა მასშტაბის რესურსებია? ხო, შეიძლება იყოს უბრალოდ 1 კილოგრამი შაქარი, ან შეიძლება იყოს პირობითად მთლიანი სახლისთვის რაღაც, ვთქვათ, სარემონტო ხარჯების გაწევა. აი ამ მასშტაბებზე რო გვესაუბროთ. ყველაზე მნიშვნელოვანია, ადამიანი არ დარჩეს, ასე ვთქვათ, ლუკმაპურის გარეშე და ამ პანდემიის დროს ამის საშიშროება სამწუხაროდ გაჩნდა, იმიტომ რომ ქვეყანაში ძალიან ბევრმა ადამიანმა დაკარგა სამსახური და ხშირ შემთხვევაში ერთადერთი შემოსავლის წყაროც კი. იმისთვის, რომ ადამიანმა რაღაც ადამიანად იგრძნოს თავი, მარტო საკვები არ არის საკმარისი და ვცდილობთ, რომ რაღაც ერთი მნიშვნელოვანი ძირითადი პრობლემა მაინც მოვაგვაროთ ოჯახში. იყო შემთხვევები, როცა ქირის გადასახადის გადახდაც მოახერხეთ, ასე ვთქვათ, სახლის გადახურვაც მოახერხეს ჩემმა მეგობრებმა. ის ადამიანები, რომლების მიმართაც თქვენ ხართ სოლიდარულები და რომლებთანაც გაქვთ უშუალო კომუნიკაცია, როგორ ხდება თქვენ შორის მოკლედ დაკავშირება, როგორ გამოდიან თქვენთან ხაზზე, შეიძლება ესე ითქვას? პირველ ეტაპზე მივდივართ, ნახულობთ, ამოწევთ საჭიროებებს, ხოლო შემდგომ უკვე მივდივართ, ასე ვთქვათ, პროდუქტებით, საყოფაცხოვრებო ტექნიკით, ტანსაცვლით თუ ასე შემდეგ. ანუ გადამოწმების გარეშე ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ნაკლებ ადამიანთან მივიდეთ. ყველანაირად სხვადასხვა სახით გვიკავშირდებიან, თუნდაც იგივე ინფორმაციას გვაწვის სხვადასხვა ტელევიზიები,
გაზეთი, ინტერნეტ გვერდზეც წერენ და რა ყველა სახით საიდანაც ინფორმაცია მოგვდის, ვამოწერეთ, ვამუშავებთ და შემდგომ უკვე გავდივართ. თქვენ მოქმედების აქტის შემდეგ ხშირად მინახავს მაგალითად Facebook-ში თქვა თვითრები, რომ ეს თანხა ნამდვილად მიდის იმ კონკრეტულ ადამიანების მისამართი, რომელსაც რეალურად სჭირდებათ, ხო? ლევან, მაინტერესებს ეს ნდობა როგორ მოახერხე? ამ ნდობის მოპოვება და ალბათ ვინც გვიყურებს და ვინც აპირებს, რომ ამ საქმიანობა დაიწყოს, მისთვისაც ერთგვარად ძალიან დამხმარე იქნება, რომ სწორედ აი ამ ნდობის მოპოვებაში, თქვათ, რა არის საჭირო? ძალიან უშუალო კონტაქტი გვაქვს ყველა ადამიანთან. ხაზგასმით ყოველთვის იმას ვამბობთ, რომ არ არის აუცილებელი, რომ ჩვენს ანგარიშებზე დაირიცხოს თანხა, ან ჩვენი ხელით მივაწოდოთ ამ ადამიანებს საჩუქრები. პირველი პანდემიის დროს, როცა ძალიან შეზღუდული იყო გადაადგილება და მე დაჯაბა ცდილობდით, რომ რაღაც კომენდანტის საათამდე მოგვესწრო ოჯახებში მისვლა, ყოფილა ისეთი ფაქტი, რომ აი მოდი 1 საათი დარჩა და რაღაც სამ ოჯახში თუ მივასწრებთ მისვლას ამ 1 საათის განმავლობაში და არ ყოფნიდა ეს 1 საათი და ამ დროს ვიღაც გვირეკავს და გვეუბნება, რომ აი ჩვენ ვართ მობილიზებული ამ ანქანებით, გვაქვს რესურსი და თუ შეიძლება რომ მოგვაწოდეთ ინფორმაცია მისამართი ტელეფონის ნომერის სხვადასხვა ადამიანების ოჯახების შესახებ და ჩვენ მათთან მივალთ. ბევრ მათგანს დღემდე არ ვიცნობ და მე მინდა აქედან მადლობა გადაუხადო, რავი, დამემატონ Facebook-ზე, მიმეგობროთ. და ძალიან კარგი საყვარელი ადამიანები არიან და ასე ხდება მოკლედ ჩვენ გაერთიანებაში გაერთიანება. აი სანამ ამ ადამიანებთან, ანუ თქვენი საქმიანობის, მათ შორის თქვენი უხილავ გმირებთან მივალ, მანამდე აი ოჯახში მისვლის ნაწილიზე მინდა გავამახვილო ყურადღება. აი ჯაბა, თქვენთან მაქვს კითხვა, როდესაც მიხვედით ოჯახში, ხო? ძალიან ბევრ ოჯახში არის ხოლმე რთული სიტუაცია, ხო? ბევრს მაგალითად არ სურს, რომ მაგალითად თქვათ ეს დახმარების თვითონ აქტი იყოს თქვათ აფიშირებული ან ამის შესახებ გაიგონ მეზობლებმა, მათმა მეგობრებმა თუნდაც და ბუნებრივია ამ ყველაფერს ლოგიკური დაშვება აქვს, იმიტომ რომ ხოლმე ეს ადამიანები თქვათ თუ ბავშვებზე გვაქვს საუბრები, იზრდებიან და შემდეგ შეიძლება რაღაც კუთხით თქვათ მათთვისაც დისკომფორტი იქნეს, ხო? აი ამ შემთხვევაში თქვენ რა შეიძლება თქოს ეთიკურ დილემებს აწყდებით და რა უხერხულობები გქონიათ, როდესაც თქვენ სხვადასხვა ოჯახში მისულხართ, ან თუნდაც ადამიანებთან რას გაიხსენებდით და აი ამ დილემებს როგორ უვლით, თქვათ, გვერდთან როგორ პასუხობთ ადეკვატურად? რა თქმა უნდა, ვცდილობთ რომ ფოტოებზე სრულის მიუხედავად სახეები დავფაროთ, ბავშვების სახეები განსაკუთრებით. ამ შემთხვევაში ვცდილობთ რომ მაქსიმალურად გამჭვირვალეთ, ვიმუშაოთ ოღონდ იმ ხალხისთვის, ვინც თანხა ჩაგვირიცხა, მაგრამ ეს სახეები ავარიდოთ და შემდგომი კან უარყოფითი განვითარება მისცეთ. ვცდილობთ არ გამოვაჩინოთ არც ბავშვები, თუ კი სურვილი არა აქვს არც ოჯახის წევრები და ასე შემდგომ. ვიღებთ უბრალოდ ოთახის ფოტოებს, სიტუაციას და ასე შემდგომ. ჩვენ ვართ ვალდებულები და შეიძლება გამოვიყენო ეს სიტყვა, რომ იძულებულები ვართ ეს გავაკეთოთ, იმიტომ რომ ადამიანებს უფრო სრულყოფილად დავანახოთ და გავაგებინოთ რა ხდება ქვეყანაში, რა მდგომარეობაში უწევთ ადამიანებს ცხოვრება. ბევრი იმასაც კი მეუბნება პირიქით, რა გადაგვიღეთ ფოტოები, რომ რაც უფრო მეტი ადამიანი გაიგებს ჩვენს შესახებ, შეიძლება უფრო მეტი ხარდამჭერი გამოჩნდეს. საუბარიც ამით დავიწყეთ, რომ აქ მხოლოდ მადლობის გადახდა არ არის ჩვენი მთავარი თემა. მთავარი თემა, რომ სწორედ სოლიდარობის მუხტი წამოვწიოთ, წინ უფრო მეტად გავაძლიეროთ. მე მახსოვს მაგალითად ჰეშტეგისთვის მომზადებული სიუჟეტი, რომელიც ლევან შენ მომზადე, იქ იყო ერთი ადამიანი, რომელიც უკვე თქვენ დაგეხმარათ ავტომობილით. ფასდაკლებებიც კი ქონდა ამ შემთხვევაში და ერთგვარად შემოგიერთათ, ხო? რამდენი არიან ესეთ უხილავი გმირები, ესეც კი ვიტყოდი, რომლებიც მიუხედავად იმისა, ყველა ეტაპზე რაღაც ფორმით გეხმარებოდნენ. ჩვენ ამ შემთხვევაში მხოლოდ ორგანიზებას ვაკეთებთ. თავიდან ბოლომდე ჩვენს უკან დგას ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც ამ ყველაფერში გვეხმარება. იმ კონკრეტულზე, ვისაც თქვენ საუბრობდით, აი გვეხმარება თუნდაც იგივე პროდუქტების მობილიზებაში, სამუხარო რაღაც კალათის შექმნაში, საიდანაც ჩვენ გავდივართ მომხარებლებთან, პლუს საკუთარი ავტომობილიც გამოგვიყო, რათა უფრო მეტთან შეგვეძლოს მისვლა და უფრო მეტ ადამიანს დავხმარებოდით. ან ძალიან ძალიან ბევრი არის რეგიონების მიხედვით უკავშირდებიან ადამიანები და გვეუბნებიან, რა თუ კი კონკრეტულად ამ რეგიონში ვერ მოახერხებთ, ჩვენ შეგვიძლია მივიდეთ და მოგვაწოდეთ თქვათ ადამიანების სიები, მონაცემები და ასე შემდგომ. ხელისუფლება, სახელმწიფო თავაც ორიენტირებული არის, რომ რაღაც ერთჯერადი ინექციით, ერთჯერადი გულის მოგებით მოიგოს საზოგადოების ამომრჩევლის მოკლედ ამ შემთხვევაში გული და უკვე შემდეგ არიზნოს იმისთვის, რომ თავად შექმნას თუნდაც სამუშაო ადგილები, შექმნას ღირსეული საცხოვრისი და ასე შემდეგ. თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, ხო? როდესაც მიდიოდეთ ამ ოჯახებში და მიქონდათ ეს სანოვაგე,
რამდენ ხანს ყოფნიდა დაახლოებით, იყო თუ არა საკმარისი და პანდემიამ აი ამ ოჯახებზე რა გავლენა მოახდინა? ბუნებრივია ამაზეც გეკნებოდათ მათთან საუბარი. შეიძლება 200 ოჯახშიც და 300 ოჯახშიც მოახერხო ერთი თვის განმავლობაში მისვლა, მაგრამ ერთი თვის შემდეგ ისევ იმ პრობლემების წინაშე დგანან ეს ადამიანები და ეს სავსებით რეალურია და სავსებით ბუნებრივია სამწუხაროდ. ამიტომ ჩვენ ახლა უკვე ვცდილობთ ჩვენი გამოცდილებით შევცვალოთ ასე ვთქვათ პოლიტიკა მიდგომები და შეიძლება ამდენ ოჯახში ვეღარ მივიდენთ და ესე სრაფად, მაგრამ სადაც მივალთ ძირეული პრობლემები გადავჭრათ. ყოველ შემთხვევაში შევეცადოთ და შეიძლება იყოს ეს სახლის აშენებაც თუნდაც. ვიტყოდია, ეს ახალი იდეა არსად არ გვითქვამ შენ. ყოველ შემთხვევაში ეხლა ვაპირებთ მაგ საკითხზე მუშაობას. სოციალური დახმარება, რასაც იღებენ ადამიანები, მათ ჭირდებათ, პირადი მოხმარებისთვის ჭირდებათ ეს და თუ ქირის გადასახადში გადაიხადეს კომუნალურებში ან სხვა საჭიროებებში, მათ ფაქტობრივად საარსებოდ უკვე ფული აღარ დარჩებით. ჩვენ გვახსოვს არაერთი თქვათ მუნიციპალური პროექტი, რომელიც ბოლომდე არ მისულა, ამ შემთხვევაში ღირსეულ საცხოვრებელზე მაქვს საუბარი და ჩვენ გვახსოვს ასევე აფრიკის დასახლების კადრები, როდესაც წინა საახალწლოდ ფაქტობრივად არაერთი ადამიანი დარჩა გარეთ. და ამ დროს ჩვენ ისედა ისე ქველმოქმედება გვესმის, ოღონდ ამ შემთხვევაში სახელმწიფო ძალაუფლების აღჭურვილი პირისგან, რომელიც საკუთარ დამკვირვებლებაში მყოფ ორგანიზაციის კუთხით არაფერს არ ცდილობს, რომ გააკეთოს ამ შემთხვევაში და თქვა პირადი ფინანსები ცდილობს, რომ ქველმოქმედების, თქვა საზოგადოების თვალში თქვა რაღაც სიმპათია დაიმსახუროს, ხო? ესეც არის პრაქტიკა, რომელიც მანკიერია, რას ნიშნავს, როდესაც ადამიანი, რომელიც აი თუნდაც ამ მინიმალურს ელოდება, რა განცდებში არის? აი ჯაბა, თქვენგან რო დავიწყოთ, რა გახსოვთ ესეთი ემოციური ფაქტები, რომელიც შეგვიძლია ჩვენს მაყურებელს გაუზიაროთ? Ну, პირველ რიგში ძალიან დადებითად გვახსენდება და ყველა მომდენო მისვლა უფრო და უფრო მუხტავს და უფრო და უფრო მეტი სურვილი გვიჩნდება, რომ რაც შეიძლება ბევრთან მივიდეთ. რა თქმა უნდა, ეს ემოციები არც ჩვენი არაა, არის ყველა იმ ადამიანის, ვინც მცირედით შეძლო და დაგვეხმარა და ეს ემოციები არის მთავარი მამოტივირებელი იმისა, რომ რაც შეიძლება ევროჯახში მივიდეთ, რაც შეიძლება ბევრი ადამიანი ჩავრთოთ ამ ყველაფერში და ასე შემდეგ. მინდა უთხრა ყველას, რომ ჩვენ მკითხულობთ აბსოლუტურად ყველა მესიჯს და თუ პასუხი ვერ გაგეცით, ეს იმის ფრალია, რომ ჯერჯერობით არ შეგვიძლია არაფრის გაკეთება და იმედი მაქვს მალე თქვენთანაც მოვალთ და იმ უფრო იმის იმედი მაქვს, რომ სანამ ჩვენ მოვალთ, მანამდე ბევრად უკეთესად იქნებით და გამოსწორდება ქვეყანაში ყველაფერი. ის ადამიანები, ის უწყებები, რომელთაც აი ფუნდამენტური ვალდებულება, სწორედ საკუთარი მოსახლეობის კეთილდღეობაზე ზრუნვა. ჯაბა, თქვენთანაც მინდა გადმოვიდე კითხვით, 2021 წელია, ხო? შეგიძლიათ ერთგვარად ეს წინაწელიც შეაჯამოთ თქვენი საქმიანობიდან გამომდინარე და უკვე თქვათ და გვითხრათ ის სურვილები, რაც გინდათ რომ ახდეთ 2021 წელს სოლიდარობის წრილში, რა თქმა უნდა. სოლიდარობის წრილში გვინდა, რა თქმა უნდა, რომ ჩვენი მასშტაბები გავზარდოთ. 2020 წლის შედეგებიდან გამომდინარე, იმდენად დიდი ხარდაჭერა და გამოხმაურება მივიღეთ, რომ გვაძლევს ეს იმის თქმის საფუძველს, რომ 2021-ში უფრო მეც გავაკეთებთ, უფრო მეტ ადგილას მივალთ და უფრო მეტ ადამიანს გავახარებთ. ასევე უნდა ვთქვათ, რომ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ 2021 წელს უფრო და უფრო ნაკლებად იქნება ამის საჭიროება. სწორედ ახლა გადავწყვეტეთ, რომ უფრო ღია საუბრები გქონდეს. ვისაუბროთ ღიად, უფრო სრულყოფილად მოუყვეთ ჩვენი აქტივობების შესახებ და რაც უფრო მეტი ადამიანი იქნება გაერთიანებული ჩვენს გაერთიანებაში, ცხადია უფრო ძლიერები ვიქნებით. დიდი მადლობა ლევან, ჯაბა. ასეთი იყო დღევანდელი ჩვენი საუბარი. იმედი მაქვს, რომ კიდევ ერთხელ დაგარწმუნდეთ სოლიდარობაზე დაფუძნებული საზოგადოების მნიშვნელობაში. კრიზისი ყოფილიყოს მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა გავხდეთ უფრო მეტად სოლიდარულები ერთმანეთის მიმართ. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. იანვარს საქართველოს სახალხო დამცველის საგანგებო განცხადება გავრცელდა პენიტენციურ დაწესებულებებში შექმნილ მდგომარეობასთან დაკავშირებით. კონკრეტულად კი განცხადება შეეხებოდა დაწესებულებებში მართვის მოდელს, რომელიც დაფუძნებულია პატიმართა არაფორმალურ იერარქიაზე. საუბარია ციხებში კრიმინალური სუბკულტურის დაბრუნებაზე. უფრო მეტ დეტალს თემის შესახებ სტუმარი საბა ბრაჭვალი გვეტყვის. ის საქართველოს სახალხო დამცველის აპარატის სისხლის სამართლის მართლმსაჯულების დეპარტამენტის უფროსია. საბა, მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. საბა, საღამო მშვიდობისა. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის.
საბა სანამუშუალოდ და უფრო უცლად დავიწყებთ არაფორმალური მართველობის სისტემის არსებობის შესახებ ციხებში 2020 წელი ასევე გამოირჩეოდა იმ ფაქტით რომ პანდემია გავრცელდა როგორც საქართველოში ასევე მსოფლიოში რომ შეგვიჯამოთ როგორი იყო თქვენი მოღვაწეობა პენიტენციურ დაწესებულებებში ამ პერიოდის განმავლობაში და თავად დაწესებულებებში რა რეალობა იყო მთელი წლის განმავლობაში ბოდიშ კარეთ არ მესმის თქვენი ხმა, მაგრამ თუ სწორად გავიგეთ, თქვენ კითხულობთ როგორი სიტუაცია იყო პენტენციურ დაწესებულებებში 2020 წელს. პანდემიის პერიოდში, დიახ. დიახ, ან პანდემიის პერიოდმა სახლოდან სულ საპარტისთვის შექმნა ძალიან დიდი გამოწვევები, იმიტომ რომ ჩვენ გვიწევდა, ჩვენ არ შეგვიწყვეტია ვიზიტები პირიქით, ინტენსივობა უფრო გავზარდეთ, 286 ვიზიტი განახორციელთ მხოლოდ ინდივიდუალური საჩივრების საფუძველზე და ნახეთ 1200-ზე მეტი პატიმარი. რაც იმას ნიშნავს რომ ანუ ეს ვიზიტები ხორციელდებოდა პანდემიის პირობებში სრული აღჭურვილობის საფუძველზე და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი გახდა პატიმრებთან შეხვედრის დროს კონფიდენციალობის დაცვა. სახელმწიფო საპარტის მოქმედების ძირითადი პრინციპი სწორედ ეს კონფიდენციალობის დაცვაა და ჩვენ შესაბამისად მაქსიმალურად ლობთ რომ თითოეულ პატიმარს ჰქონდეს ჩვენთან წვდომის მაქსიმალური შესაძლებლობა. სწორედ აი ამის ერთ-ერთი მთავარი ხელშემშლელი ფაქტორი არის ის, რაზეც ახალხო დამცველმა გუშინ ბრიფინგზე ისაუბრა, ეს არის პატიმართა პრივილეგირებული ჯგუფის, ეგრეთ წოდებული მაყურებლების არაფორმალური მართლობა, რომელიც პირდაპირ უპირისპირდება ჩვენს მცდელობებს, რომ თითოეულ პატიმრამდე მივახციოთ და გავიგოთ მათი პრობლემების და საჭიროების შესახებ. საბა, თქვენ სწორედ დაიწყეთ აი ამ საკითხის შესახებ საუბარი. თქო ციხეში კვლავ პრობლემად რჩება ეგრეთ წოდებულ მაყურებელთა არაფორმალური მართლობა. ჩვენ ამას ვკითხულობთ როგორც სახალხო დამცველის ანგარიში, აგრეთვე წამების პრევენციის ევროპული ანგარიშების მიხედვით, თქვათ ხდება ეგ კონკრეტული საკითხი. საინტერესოა, თქვათ განვიხილოთ პრაქტიკაში ზოგად აი ამ საკითხის სისტემურობა რაში გამოიხატება და სწორედ ესეთი არაფორმალური დაჯგუფებების ხელშემწყობ თქვათ მხარდამჭერად რა გვევლინება ციხეებში. კი, პირველ რიგში ძალიან მიხარია რომ თქვენ აღნიშნეთ ევროპის საბჭოს წამების პრევენციის კომიტეტის ანგარიშიც, იმიტომ რომ სახალხო დამცველი არ არის ერთადერთი ორგანო და ჩვენი დასკვნა არ არის ერთადერთი დასკვნა, რომელიც მიუთითებს იმაზე, რომ მაყურებელთა ძალაუფლება განსაკუთრებით ნახევრად ღია ტიპის დაწესებულებებში, ეგრეთ წოდებულ ზონებში არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ძალაუფლება როგორც წესი გამოიხატება იმაში, რომ ისინი და მათთან დაახლოებული პირები არიან პრივილეგირებული, სარგებლობენ ისეთი პირობებით, როგორიც არავითარ სხვა პატიმარს და ჩვენი საქმიანობისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის, რომ ეს პატიმრები ასრულებენ ერთგვარი ძაბრის ფუნქციას, ისინი ფილტრავენ, მათი მეშვეობით ხდება გაფილტრა იმ კორესპონდენციის, რომელიც გამოდის ციხიდან და მოდის თუნდაც ჩვენამდე, თუნდაც სხვა უწებებამდე, ან არასამთავრობო ორგანიზაციებამდე, რომლებიც ზრუნავენ პატიმრების უფლებებზე. ანუ ისინი მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ყველა პრობლემა, რომელიც არის ციხეში, დარჩეს იქვე და გარეთ არ გამოვიდეს. მაგალითისთვის, ციფრებიდან რომ შევხედოთ, ზუსტად ასეთი ნახევრად ღია ტიპის დაწესებულებებში, ეგრეთ წოდებულ ზონებში, ამჟამად იმყოფება საქართველოს პატიმართა სრული პოპულაციის დაახლოებით 90%, თუმცა წელს ჩვენ შემოგვივიდა ამ დაწესებულებიდან მხოლოდ 57 განცხადება, რომელიც არის საერთო საჭიროების რაოდენობის მხოლოდ 4%. ეს მიუთითებს იმაზე, რომ თუ ამ პრობლემას სახელმწიფო უწყებები არ მიხედავენ და ადეკვატურ ყურადღებას არ გამოიჩენენ, მაშინ ის შეიძლება გაცილებით უფრო ძიმე ფორმებში გადაიზარდოს და შეიძლება საერთოდ გარე ვოჩდოგებისთვის გახდეს აბსოლუტურად გაუგებარი და უცნობი რა ხდება ციხეში.
დიახსაბა რომ ერთგვარად დაიწყეთ უკვე ამ თემაზე საუბარი და რომ მიუყვეთ ასევე სხვა მოცემულობები, სხვა ფაქტორებიც, რომ გაგვიზიაროთ კრიმინალური სუბკულტურის არსებობას, რა რეალური საფრთხეები ახლავს თან, რა რეალობა შეიძლება გამოიწვიოს. ერთი, როგორც აღნიშნეთ, ეს შეიძლება იყოს და არის კომუნიკაციის პრობლემა უშუალოდ პატიმრებთან, ისინი ვერ ახერხებენ რეალური პრობლემების გაზიარებას თქვენთან, სხვა რა საფრთხეები შეიძლება გამოიკვეთოს? საფრთხეებიდან პირველ რიგში არის თვითონ ანუ კომუნიკაციის საფრთხე არის ერთი და ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ უბრალოდ შეუძლებელია, რომ სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლებს ჰქონდეთ ფიზიკური საფრთხის შიში ელემენტარულად და ის მათი უსაფრთხოება არ იყოს დაცული სრულად, როდესაც ისინი შედიან ციხეში, თუმცა მნიშვნელოვანია ასევე სხვა პატიმართა უსაფრთხოების და ფიზიკური უსაფრთხოების დაცვა, რადგან ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, მათ შორის სხვა ქვეყნების გამოცდილებაზე დაყრდნობით, რაში გარდაიქმნება არაფორმალური მართველობა და არაფორმალური მართველობის სისტემები, რა შედეგი მოაქვთ მათ, თუ კი ეს ხდება ადმინისტრაციის და ზოგადად სახელმწიფოს ჩარევის გარეშე. ამ შემთხვევაში პრივილეგირებული პატიმრების კასტის გაჩენასთან ერთად ავტომატურად იქნება მოწყვლადი და ყველაზე დაბალი კასტის შემადგენელი პატიმრების რიცხვით, რომელზე ავტომატურ ჩაგვრას და ძალადობითაც ეს პრივილეგირებული პატიმრები ახერხებენ, რომ შეინარჩუნონ საკუთარი ძალაუფლება, ხო? ანუ ეს არ არის მხოლოდ იმისთვის, ანუ ჩვენ არ ზრუნავთ მხოლოდ იმაზე, რომ ჩვენ შეგვიძლიოს პატიმრებთან კომუნიკაცია, ანუ მაყურებლების მართველობის სისტემასთან ბრძოლა პირველ რიგში გამომდინარეობს ყველაზე მოწყვლადი და დაუცველი პატიმრების ინტერესებიდან, რადგან მათ უნდა შეეძლოთ კომუნიკაცია და საკუთარი უფლებების დაცვა არა ვიღაც არაფორმალური მართველის, არამედ სახელმწიფოს მიმართ. ეს არის მთავარი საფრთხე, რომელსაც ქმნის არაფორმალური მართველობა ციხეში. დიახ, საბა, აი სწორედ თქვენს განცხადებაზე ამ შემთხვევაში გულისხმობ გუშინდელ ბრიფინგს არ დააყოვნა კონკრეტულად სახელმწიფოს მხრიდან, თქვათ, შესაბამის საკითხზე პასუხისგებელმა ორგანიზაციამ, პენიტენციურ სამსახურს გულისხმობ და მან გამოაქვეყნა საკუთარი განცხადება, რომელსაც ჩვენ Facebook გვერდზე შეგვიძლია გავეცნოთ, სადაც ისინი თქვენს განცხადებების შინაარს უსაფუძვლო ბრალდებათ. აი ესე უსაფუძვლო ბრალდებათ არის მოხსენებული აი ამ ფორმით. საინტერესოა, როგორ გაგრძელდება თქვენი და პენიტენციური სამსახურის ურთიერთობა სამომავლოდ და ასევე მე როგორც ფლობ ინფორმაციას თქვენ უკვე კონკრეტულ გამოძიებასაც ითხოვთ, თქვათ, აი ამ გადაცემებთან დაკავშირებით. აი თქვენი ურთიერთობა სამომავლოდ როგორი იქნება, ეს რო გითხრათ? პირველ რიგში შეგვიძლია იმის თქმა, რომ ჩვენ ციხეებში ვიზიტის შეწყვეტას რასაკვირველია არ ვაპირებთ, ან ჩვენ ისევ გავაგრძელებ ციხეებში ვიზიტს და პატიმრებთან შეხვედრას, განახორციელეთ კიდევაც ამ ინციდენტების მიუხედავად უკვე ვიზიტები და ხვდებით იმ პატიმრებს, რომელთაც სურთ ჩვენთან კომუნიკაცია, ანუ ეს ყველანაირი კითხვის ნიშნის მიღმა. რაც შეეხება სახელმწიფოს და პენიტენციური სამსახურის რეაგირებას, ზუსტად ერთი წლის წინ დღეს იყო ანგარიშის წარდგენა პარლამენტში, როდესაც სახალხო დამცველმა ისაუბრა და წარადგინა ის ანგარიში, რომელშიც არაფორმალური და მაყურებელთა მართველობა იყო ასახული. სამწუხაროდ მაშინ ზუსტად ანალოგიური რეაქცია იყო მეორე მხრიდან, ანუ ნაცვლად იმისა, რომ მოხდა იყო პრობლემებზე ადეკვატური რეაგირება, პირიქით სახალხო დამცველის ვიზიტები გასაჯაროდა და იყო სხვადასხვა უკანონო ქმედებები და თავდასხმები, რამაც განსაკუთრებით მოიმატა ბოლო პერიოდში, ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში. სახალხო დამცველმა ამჯერად კიდევ ერთხელ მიმართა საქართველოს პროკურატურასაც, საქართველოს მთავრობასაც და პარლამენტსაც, რათა ადეკვატური შეფასება მიეცეს ამ მდგომარეობას და იმ პირთა პასუხისმგებლობას, რომლებიც არიან ვალდებული, რომ შესაბამისი მოქმედებები განახორციელონ და ებრძოლონ პატიმართა არაფორმალურ მართველობას. საბა, თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს არ ყოფილა პირველი შემთხვევა. ეს შედეგს ამას ჩვენ ყველა ერთად ნახავთ, თუმცა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენ ციხეებში ვიზიტს აუცილებლად გავაგრძელებთ.
დიახ და ისევ და ისევ შეჯამების სახით გვაინტერესებდა თქვენი მოლოდინები. უკვე ერთგვარად გვიპასუხეთ კიდეც, გააგრძელებთ ციხეებში სიარულს. ასევე ამ განცხადებაში აღსანიშნი იყო ის ეპიზოდი, რომ ადმინისტრაცია არ ერევა პატიმრების ასე ვთქვათ განწყობებში და უშუალოდ თუ კი მათ არ სურთ კომუნიკაცია სახალხო დამცველის აპარატთან, ეს არის მათი პირადი გადაწყვეტილება. თქვენ ფიქრობთ თუ არა, რომ ამ ყოველივეს გასული წლების მაგალითსაც და შემდეგ საჯარო განცხადებებსაც აქვს ამ ყოველივეზე გავლენა? გულისხმობ პატიმრების განწყობას. პირველ რიგში, ანუ შეუძლებელია, რომ პატიმრების ურთიერთობაში რაღაც, როდესაც ისინი უკვე აშკარაა, რომ ქმნიან გარკვეულ საფრთხეს სხვა პირების მიმართ, ადმინისტრაცია არ ერეოდეს. ანუ ეს პირდაპირ არღვევს წესრიგს, რომელიც უნდა იქნას დაცული ციხეში. რაც შეეხება იმას, რომ პატიმრების განწყობაზე ვერ რომელიმე დაწესებულება ვერ იზრუნებს, ანუ ამას მათ არც არავინ ხოს, უბრალოდ აი ზუსტად მაყურებელთა არაფორმალური მართლობის მახასიათებელი ერთ-ერთი ნიშანი არის ის, რომ შეუძლებელია მსგავსი წესრიგის წარმოქმნა მაშინ, თუ ადმინისტრაცია ახორციელებს ადეკვატურ შემხედრ ნაბიჯებს. ანუ ერთგვარად ის ქმედებები, რომელსაც ჩვენ უბრალოდ ეს კონფიდენციალური ინფორმაცია და ჩვენ ეს ფაქტები გვაქვს აღწერილი წინადადებაში, რომელიც გაეგზავნა შესაბამის უწყებს. ანუ აქ მე ამაზე ვერ ვისაუბრებ, თუმცა ამ ქმედებებიდან აშკარაა, რომ შეუძლებელია, რომ ისინი იყოს შეუთანხმებელი ადმინისტრაციასთან. და ზუსტად ეს არის პრობლემა, რომ ადმინისტრაციის, ციხის ადმინისტრაციების მოქმედებები ხელს უწყობს იმას, რომ მაყურებელთა არაფორმალური მართლობა კიდე უფრო გაძლიერდეს. დიახ, საბა, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის. ჩვენს მაყურებელს შევხსენებთ, საბა ბრაჭოდან ერთად საუბრობდით, რომელიც საქართველოს სახალხო დამცველის აპარატის სისხლის სამართლის მართლმსაჯულების დეპარტამენტის უფროსის მოადგილეა და ჩვენ ვემშვიდობთ საფას. საუბრობდით კრიმინალური სუბკულტურის შესახებ. გადაცემის ბოლო ჰეშთეგი იყო სწორედ ეს. დაუბრუნდებით შემდეგ ხუთშაბათს ზუსტად 19 საათზე უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშთეგებით. მადლობა ყურადღებისთვის, კარგად ზანდებოდით. ნახვამდის.